მართლა თემა ძამიშოვანია, ძალიან აქტუალური და დიდი მადლობა რომ სწორედ ამ თემაზე მომიწვიეთ. ეს მართლა რთულია და მაგრამ კავკასია უკვე ისეთ პირობებშია რომ უკვე საჭიროა სერიოზული საუბარი მტკივნეულ თემებზე, იმიტომ რომ თუ არ ვისაუბრეთ მაშინ აი ზარბაზნები საუბრობენ და უკვე ზარბაზნებზე უფრო უარესი ტექნიკა შემოვიდა და პრაქტიკულად ჩვენ დღეს ვხედავთ ყარაბაღში ეს არის 21 საუკუნის ომი და პრაქტიკულად თუ იყო ხოლმე საუბარი ავღანეთზე რო ეს იყო იმ დროინდელი ომი თანამედროვე ვიეტნამზე, აი ეს შეიძლება ითქვას რომ დღეს თუ ღმერთმა დაიფაროს კიდე ქვია დედამიწა სხვაგან სერიოზული ომები, სადაც აბსოლუტურად უაზრო იღუპებიან ახალგაზრდა ბიჭები, პირველშაც მე გულს მიკლავს, იმიტომ რომ მე თვითონ ომი გამლული მაგ და ახალგაზრდა ვიყავი ომში და როცა ჩემ გვერდში კვდებოდნენ, იღუპებოდნენ ჩემ ხელა ახალგაზრდები, არ განვიცდიდი ამას, იმიტომ რომ რაკი ხარ ომში, ომში ხარ და აბა რა. როცა წლები მომემატრა, ანუ როცა უკვე მომენტი გავხდი, მე რამ უფრო ათაჟებ კინულად განვიცდი ახალგაზრდების სტიკლს, იმიტომ რომ ხვდები რომ ეს რაღაც უაზრობა და რაღაც აბსურდია. და მე ცოცხალი ვარ ამ დროს, როცა უკვე ჩემი რესურსები სიცოცხლეს ამოწურული მაქვს და აბსოლუტ ახალგაზრდა ბიჭები არაფრის გამო ჩემი აზრით ხვდებიან, იმიტომ რომ პრაქტიკულად ისეთ პირობებში ხვდებიან, როცა აჩვენებენ დრონები, რომ არვით არის სამხედრო ამოცანა არ სრულდება ასეთ დროს, როცა ეს ბიჭები ხვდებიან, ამიტომ ძალიან განვიცდი ამას, რაც ხდება. მაგრამ მეორე მხრივ რაღაც ხდება ზამშელოვანი კავკასიაში და ეს უნდა ამაზე უნდა ვისაუბროთ, ამიტომ ჯობია ვისაუბროთ, ვიდრე აი ეს რაღაცები ხდებოდეს და ამ მიმართულებით მიმდინარეობდეს. მე ვიტყოდი რომ უნიკალური გეოპოლიტიკური პროცესები მიმდინარეობს ახლა ამ წუთში კავკასიაში, ჩვენ ამას დავინახავთ რაღაც ერთი წლის შემდეგ და შემდგომ უკვე 10 წლის განმავლობაში, რაც ხდება ახლა ამ დღეებში ამ შედეგებს და იმედია რომ რაღაც 10 წლის თავზე რაღაც შედეგი დაიდება კავკასიაში, თუ უფრო ადრე არა, იმედი მაქვს უფრო ადრე, მაგრამ თუ 10 წლის თავზე არაფერი შედეგი არ დაიდო, ესე იგი პრაქტიკულად წრეზე დატრიალდა კავკასია თავის მრავალსაუკუნოვან ისტორიის განმავლობაში. 1921 წლის შემდეგ აი ახლა უსულ იწყება 2021 წელი. 100 წლის თავზე არსებითად იცვლება გეოპოლიტიკური ვითარება, რაც დაადგინა საბჭოთა რუსეთმა 30 წელს, როცა საბოლოო ჯამში დაასრულა სამხრეთ კავკასიის რესპუბლიკების ოკუპაცია და პრაქტიკულად დააკანონა თავისი ახალი რუსული იმპერიის წესები. რუსეთის იმპერიის ნგრევის შემდეგ 18 წელს უკვე 21 წელს ისე დაბრუნდა საბჭოთა იმპერიის სახით და 70 წელს შემდეგ დაიშალა, მაგრამ დღემდე გრძელდება ეს კონვულსია საბჭოთა იმპერიის ნგრევისა, იმიტომ რომ იმპერია ვერ აღიარებს რომ დანგრეულია და ამიტომ აი ეს კონვულსია, ეს სიკვდილის წინ აგონია მუდმივად იქნევს ამ საშინელ კუთს და ანგრევს ყველაფერს, რასაც ეხება. ეს ბელორუსის შანსი ახლა ყველაზე შედარებით მშვიდობიანი ფორმით ვითხოვდი ასე, იგივე რაც ყირგიზეთში ხდება და ამ შემდეგ, მაგრამ ყველაზე სასტიკი ფორმით შანსი ახლა ამ წუთში ყარაბაღში. მეორე მსოფლიო ომის დროს, როცა ბრიტანეთი მუდმივად აგებდა ბრძოლებს თავიდან გერმანიასთან, პირველი წარმატება ჰქონდა ბრიტანეთს აფრიკაში, ჩრდილო აფრიკაში, როცა ჩერჩილმა, რომელიც ყოველ გამოიჩენდა თავის სახელგანთქმული გამოსვლებით და ფრაზებით, ერთ-ერთი ყველაზე თავის ბუნდოვანი გაუგებარი, მაგრამ მართლაც ისტორიული განცხადება გააკეთა, როცა პირველად ბრიტანელებმა მიაღწიეს წარმატება ჩრდილო აფრიკაში. მან თქვა ასეთ რაღაც: ეს ჯერ არ არის დასასრული. გერმანიას გულისხმობს. ეს მეტიც, ეს ჯერ არ არის დასასრულის დასაწყისი. მაგრამ იმედია რომ ეს არის დასაწყისის დასასრული, ანუ რაც გიტლერმა დაიწყო, იმის დასასრულთან წავიდა. მე მგონი რომ აი ახლა ხედავ, ჩემი აზრი იმედია და ღმერთმა კაცო მართალი ვიყო, აი ახლა ჩანს იწყება იმის დასასრული, რაც 21 წელს რუსეთმა განახორციელა სამხრეთ კავკასიაში და აქ სხვადასხვა სახელმწიფოებს თავისი ათქმობდა ხედვებია, როგორც აზერბაიჯანს, ისე საქართველოს, ისე სომხეთს და აქ სწორედ დავესესხები პაშინიანს, თუ წარმეთანხმები ამ სიტყვის გამოყენების კონტექსტში, რომ ეს არის ეგზისტენციალური გამოწვევა მართლაც, ეს არის ეგზისტენციალური გამოწვევა მთელი კავკასიისთვის და არა მარტო სომეხი ხალხისთვის, თუმცა მათთვის პირველ რიგში, მაგრამ არა იმ კონტექსტით, რომ შეიძლება განმეორდეს 18 წლების ის საშინელება, რაც გენოციდა და ცნობილი. მე ამას ვერ ხედავ და თუ შეიძლება ამაზე ვისაუბროთ, მაგრამ ამაზე ნაკლებად ჩანს ეს ყველაფერი, მაგრამ ნამდვილად ეგზისტენციალური გამოწვევა პრაქტიკულად სულ ცოტა სომხეთისთვის, საქართველოსთვის და რუსეთისთვის. მე მგონი რომ აზერბაიჯანი და თურქეთი ამ შემთხვევაში
კაფეოთ ხედავენ თავის რაღაც გარკვეულ პერსპექტივებს და სწორედ აი აქ ამ ხაზზე უნდა თუ შეიძლება ასე თქვას გავიაროთ ახლა რამდენად შეიძლება მორიგჯერზე რომელიღაც მხარე მიაღწიოს წარმატებას და დანარჩენები იყვნენ უკმაყოფილო თუ დღეს შეიძლება შანსი რომ როგორც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ფრანგებმა და გერმანელებმა დაიწყეს პროცესი რომელიც შემდეგ საბოლოო ჯამში ევროკავშირის შექმნით დაგვირგვინდა ორმა მეტოქე ორმა თქვათ ასე წმწრულად გაწყობილა სახელმწიფომ. ისტორია, ჩვენ გვაქვს ისტორია აწყო და მომავალი. იწყო ისტორია ძალიან ბუნდოვანი და წინააღმდეგობრივი ყარაბაღის გარშემო, ეს არის საერთო კავკასიური ისტორიის ყველაზე მტკივნეული ილუსტრაცია. ყარაბაღის აწყო არის ომი, ეხლა წვდება, ანუ მოუგვარებელი დაშლილი საბჭოთა კავშირი და ამ ფონზე ხალხებს თავისი ამოცანები აქვს. ძალიან მოკლედ ისტორია არის ის, რომ ქვია კავკასია ყოველთვის მრავალი საუკუნის განმავლობაში იყო თურქეთისა და მისი სხვადასხვა მოდიფიცირებული ვარიანტებისა და ირანის და მისი სხვადასხვა მოდიფიცირებული ვარიანტების პაექრობა კავკასიაში, სადაც პრაქტიკულად ეს ორი დიდი იმპერია განსაზღვრავდა სხვა ერების, თქვათ ასე, ცხოვრებას. ამ ფონზე, მათ ჩრდილში ქართველები ახერხებდნენ რაღაც სახელმწიფოების რაღაც ვარიაციების შექმნას, ერთი სახელმწიფო, სამი სახელმწიფო რაღაცები და ვინაიდან იყო ქვია ბიზანტიის ნასხლეტი და იმპერიული ქრისტიანობის მატარებელი იყო, ამიტომ სახელმწიფოებრივი ჰქონდა რაღაც განცდები და ამას ანგარიშს უწევდა ისლამი, იმიტომ ისლამი არ იყო მტერი ქრისტიანობისა, იყო თითო ესა თუ ის ფიგურები იყვნენ, შეიძლება ასე ითქვას, მტარვალები, რომლებიც ებრძოდნენ არა ქრისტიანობას, არამედ რაღაც გარკვეულ მომენტებს, თუმცა ისლამი უფრო მობიერი იყო ქრისტიანობის მიმართ, ვიდრე ქრისტიანობა ისლამის მიმართ. მე ესე მგონია, თუმცა ამის საშუალება მას არ ჰქონდა და ამაზე ძალიან საინტერესო თემაა და შეიძლება ამაზე არ ულაპარაკობთ საერთო საქართველოში და ძალიან ცუდია და კავკასიაში ისლამისა და ქრისტიანობის თანამშრომლობაზე და ამ ფონზე სომეხიერი ხალხი, რომელიც მუდმივად ცხოვრობდა და აქ ჩამოყალიბდა კავკასიის, თუ შეიძლება ასე ითქვას, ზეგანებზე ჩამოყალიბდა მათი იდენტობა, კულტურა, რელიგია, ყველაფერი, მას შემდეგაც დაკარგეს პრაქტიკულად სახელმწიფოებრა სხვადასხვა ბრძოლის შედეგად, პრაქტიკულად მე-11, მე-12 საუკუნის შემდეგ პრაქტიკულად უკვე ის აღარ არის, რაც მათ უნდათ. მუდმივად ცხოვრობდნენ ახლა და სწორედ ეს ორი ისლამური უდიდესი სახელმწიფო, ისლამი, აქ ქვია თურქეთი თუ ოსმალეთი თუ ირანი, კონდათ მათ თავიანთი დამოკიდებულება ქრისტიანობის მიმართ, მეტად ეს არ იყო ბიზანტიური ქრისტიანობა, ეს არ იყო იმპერიული ქრისტიანობა სომხების, ეს იყო მონოფიზიტები ქალკედონის კრების შემდგომი, ამიტომ ასატანი და მისაღები იყო მათი ქრისტიანობა და უცებ აი ამ სურათს აანგრევს რუსეთი. აქედან იწყება კავკასიის დღევანდელი ისტორია, მე ესე მგონია, როცა რუსეთი შემოდის პრაქტიკულად მე-18 საუკუნეში რეალურად, მაგრამ მე-19 საუკუნეში უფრო ძლევა მოსილა და პრაქტიკულად გაფანტავს როგორც თურქეთს, ისე ირანს, იკავებს ტერიტორიებს. აქ 2-3 ომი აქ ირანთან და უცებ აწერს ხელშეკრულებას ხელს და თურქეთთან უფრო მეტი ომები აქვს, ასევე ყველაფერს აგვარებს, თუ შეიძლება ასე ითქვას, და რუსეთის იმპერია იკავებს სიტუაციას კავკასიაში და აქედან იწყება ჩვენი ყველა დღევანდელი ისტორია, ასე მე მგონია. თუმცა ჩვენ ქართველებიც, აზერბაიჯანელებიც, სომხებიც ვამაყობთ ჩვენი მრავალსაუკუნოვანი ისტორია, ჩვენთვის ეს ისტორია იწყება მე-19 საუკუნეში. თუმცა ჩვენი დღევანდელი ფიზიონომია, ჩვენ მთელი აზროვნება, მენტალობა, ყველაფერი მოდის აქედან. მანამდე რაც იყო, ესა ძალიან ლამაზი ისტორია, საკითხავი წიგნი ძილის წინ, მაგრამ ყველაფერი რეალობა არის, მოდის ეს ჩემი აზრია, თქო უნდა დიდი შემონებით მივიღებ სხვა მოსაზრებებს და რეალური ისტორია კიდევ უფრო იწყება 1860 წელს, როცა რუსეთის იმპერიაში უქმდება ბატონყმობა და მართლა იწყება აღებიცემობა და ჩვენს ხალხებს ჰქონდათ გამოცდილება უნიკალური ჯეკი მანამდე ვაჭრობის შემდეგ და უცებ კავკასია იწყებს ტრიალს და ბრუნვას. სომხები როგორც წესი მინა სახელმწიფო არ ქონდა, ამიტომ გაფანტული იყვნენ ქალაქებში, დიდ ქალაქებში, თბილისი ცენტრი იყო და თბილისში ძალიან ბევრი ცხოვრობდა, მით უმეტეს რუსეთში შემოვიდა, ქრისტიანული ერის დაცვა იყო დასაჭირო და რუსეთის კონცეფცია იყო, რომ დაეთო ქრისტიანული ერი, ასე გავიდა ბალკანეთში, ასე გავიდა კავკასიაში, აქ დახვდა ქართველები და სომხები, იქ იყვნენ, ასე ქვია, სერბები და ასე შემდეგ და აი ამ კონცეფციით ორივე ხელი დაიწყო შავი ზღვის, თუ შეიძლება ასე ითქვას, დაპყრობა და კავკასიაში პრაქტიკულად სომხები წამოვიდნენ ზემოთ, დაიკავეს კიდევ მეტ კომპაქტური მომენტები და
ეს ყოველთვის ეს ყარაბაღის ტერიტორია ბუნებრივად ყოველთვის იყო ირანის იმპერიის თქვათ ასე გავლენის ქვეშ, რომელსაც ედავებოდა მოდიო თურქეთი თავიდროზე და მერე რუსეთი. მოკლედ როცა რუსეთი უკვე შემოდის, მაშინ იწყება ეხლა გარეჯდეს რომ აფხელა დავიდარება. მაშინ იწყება რუსეთი როცა იწყებს გუბერნიების ჩამოყალიბებას, ადმინისტრაციულ მართვას, მაშინ დგება პირველი საზღვრები კავკასიაში, რეალური საზღვრები. ხეობებზე, გზებზე, დინარეებზე, ტბებზე და ასე შემდეგ, მაშინ იწყება პირველად დადგენილი საზღვრები. Სწორედ ამ გუბერნიის საზღვრებზე ებმება შემდეგ საბჭოთა რესპუბლიკების საზღვრები, უკვე ბოლშევიკური რევოლუციისა და ოკუპაციის შემდეგ, და ამ საზღვრებით, თუ შეიძლება ასე ითქვას, ამ გუბერნიის კონცეფციიდან გამომდინარე ყალიბდება ტერიტორიები და ასე ხვდება, უკვე ჩემი აზრით საკამათო იყოს უკვე ბევრი, ასე ხვდება ყარაბაღი აზერბაიჯანის, თუ შეიძლება ასე ითქვას, კონცეფციაში, როცა უკვე ჯერ იყო გუბერნიდან გამომდინარე და შემდეგ უკვე აზერბაიჯანის საბჭოთა რესპუბლიკაში ხდება ამ ფონით, მაგრამ ვინაიდან საბჭოკავშირი არის რაღაც უცნაური, უნიკალური იმპერია, რომელსაც არაფერი საერთო არ აქვს საბჭოებთან, ანუ ადგილობრივ თვითმმართველობასთან, თამამად შევა დავარქვა საბჭოკავშირის ის რაც იყო რეალობა. რეალობაც ის იყო ეთნიკურ ხალთა კავშირი. Და მართლაც რესპუბლიკები შეიქმნა, ქართველები, სომხები, აზერბაიჯანელები, პატარა ხალხი, ზოგადად ეთნიკური კავშირები შეიქმნა და ამან შექმნა სწორედ ის უნიკალური სიმბიოზი საბჭოებისა და კომუნიზმისა და ამ დროს ეთნიურობისა, რაც მოქცა უნიკალური გაფუჩქნა საბჭოთა კავშირში ეთნიკური ნაციონალიზმი. ღმერთი აკრძალულია, ის სასაცილოა, არაფათ დანგრეული ეკლესიები, მეჩეთები, ყველაფერი, და იდენტობის მთავარი მომენტი არის ეთნიურობა, კულტურა, ენა, ქვია სისხლი, მიწა, ფეხბურთი, კალათბურთი, თეატრი, კინო, კი ბატონო, გაგიმარჯოს, ადგინ ეს გაკეთე, პოლიტიკა კეთება მოსკოვში. Და ეს მომენტი მოდის, როცა ინგრევა საბჭოთა კავშირი, ინგრევა სწორედ იმ ხაზებზე, რა ხაზებზეც იყო შექმნილი უკვე საბჭოთა კავშირი, არა გუბერნიების ხაზებზე, არამედ იგრევე უკვე საბჭოთა რესპუბლიკებისა და ქვია თუ შეიძლება ასე თქვას ოლქების ხაზებზე. და ყარაბაღი როგორც ერთ-ერთი ოლქი, როგორც ეთნიკური თქვათ ასე წარმონაქმნი საბჭოთა კონცეფციისა, ხედავს რამდენად მისი და სომხეთის გეცა იდეა შექმნა სახელმწიფო, რომ საუკუნეების განმავლობაში მოდიოდა, სხვათა შორის პირველი მცდელობა გუბერნიების შექმნისა რუსეთის იმპერიას ჰქონდა თავიდან, როგორც შემოდა კავკასიაში და პირველად შექმნა სომხეთის ოლქი, ასე ერქვა სომხეთის ოლქი. ეხლა სულ მალე გაუქმა, იმიტომ რომ იქიდან წამოვიდა ძალიან ბევრი იდეები სომხეთის სახელმწიფო შექმნისა და უცებ დაანაწილეს ეს მომენტი. ეს სხვათა შორის საინტერესო ისტორია, ვისაც ეს მართლა ყარაბაღს ეხება, ეს ძალიან საინტერესოა. ამოქში არ მოხდა არც ახალქალაქი და ახალციხე და ეს ჩვენი ქართული ტერიტორიის ნაწილები და არც ყარაბაღი არ მოხვდა, მაგრამ დანარჩენი ყველაფერი იყო ერთი დიდი სომხური ოლქის ნაწილი იყო, როცა ებრძოდა თურქეთს, და მერე ეს იყოფა ეს ნაწილები უკვე სხვადასხვა ფორმებად. მოკლედ აი აქა ჩადებული ის მომენტები, როცა საზღვრებზეა ლაპარაკი. ჩვენ გარეჯზე დავოქთ ახლა ამ ტუჩში რაღაც რამოდენიმე კილომეტრზე და სომეხი ხალხის იდეა, მრავალსაუკუნოვანი იდეა სახელმწიფო საზღვრძინებისა და აღდგენისა იყო ჩადებული, იყო უფრო ბუნებრივია ფართო იმაში, სადაც სხვა ხალხებთან ერთად უწევდა და ამ ყველაფრის გააზრება. და საბჭოთა კავშირი როგორც კი შეიძლება ჯერ კიდევ დაშლილი 98 წლიდან იწყება უკვე ეს ყარაბაღის მოვლენები. მე ჩართული მე უკვე ყოფი უკვე ნაყოფი ვარ მაგდროს, მე საბჭოთა არმიაში ვსახურობდი შაუმიანში და სხვადასხვა მიზეზები გვაგზავნიდნენ, საცენტრო გამოცდილება აქვს სხვადასხვა შურს ამიმართულები და გვაგზავნიდნენ იქ, ქვია ჯარისკაცების ჩამოსაყვანად სომეხი ბიჭების გამოყავდა აქეთ მშობლები, ჩალიჩობდნენ თქვათ ასე მშობლები იმისა, ქვია სომეხი ახალგაზრდების, რომ ჯარში იქ არ ყოფილიყო სომხეთის ტერიტორიაზე, ეშინოთ რაღაც საკაცებს, და ამიტომ მე ვიყავ ერთ-ერთი ადამიანი, ვინც ეს ევაკუაციას ვახდენით ამ სომეხი ჯარისკაცებისას შაუმიანში გამოყავდა შაუმიანის ნაწილებში. ამიტომ რაღაც მონაწილეობა მაქვს მიღებული 98 წლიდან დაწყებული აი ამ საინტერესო პროცესებში და ჩემი ხსენება საინტერესო რაღაცებს დაკატოებული. მოკლედ ამ ფონზე 98 წელს იწყება ყველაფერი ესა და დღემდე გრძელდება, იმიტომ დღემდე გრძელდება დაუსრულებელი საბჭოთა კავშირის დაშლა. ეს არის ძალიან მოკლე მიმოხილვა, ძალიან ზედაპირული, იმიტომ რომ შეიძლება ჩახმება ყველა თემებში, თუ როგორ ხდებოდა, და იქ დაწყებული პროცესები დღემდე მომგვარებელია. დღემდე აზერბაიჯანი აბსოლუტურად საერთო სამართლიდან გამომდინარე და თავისი განსხვავებიდან გამომდინარე, როგორ საქართველოს თავის დამოკიდებულება აფხაზეთსა და სამხრეთოსეთთან, აქ აბსოლუტური განცდა იმისა, რომ ყარაბაღი ეკუთვნის მას და ყველა დაუშვებელია მისი თუ შეიძლება ასე თქვა სხვადასხვა ფორმებით, ეთნიკური ნიშნა რა ფორმით, რამე ფორმით მისი სხვა გადახედვა, ეს ერთი. და მეორე წარე გამოცდილება მარცხისა, სასტიკი მარცხისა შეიძლება ასე თქვას 92-13 წლებში, როცა
პრაქტიკულად დღემდე აუხსნელი აზერბაიჯანელებისთვის, როგორ მოხდა ისე, რომ ყარაბაღი ასე იოლად იქნა აღებული და მასში ძალიან ბევრი ადამიანი დაისაჯა აზერბაიჯანულ არმიაში, ბევრს ღალატი დაბრალდა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და მოკლედ მას შემდეგ აზერბაიჯანში არსებობს ეს განცდა, რომ ესა ომი დაკარგული, ომითვე უნდა იქნას დაბრუნებული. იყო რამოდენიმე ვარიანტები კონფლიქტის მოგვარებისა. გობლის ვარიანტი იყო თავიდანვე, ჯერ კიდევ ომის დროს, რომელიც მაშინ დაიმარხა, როცა იმიტომ რომ ირანს ხვდებოდა მაშინ სომხეთი და ამიტომ ეს მიუღებელი იყო, მაგრამ მეტნაკლებად სიცოცხლისუნარიანი აღმოჩნდა მადრიდის პრინციპები, როცა ქვია შვიდი რაიონი უნდა ყოფილიყო დათმობილი, შვიდიდან თუ არა ხუთი მაინც და რომელიც ოკუპირებულია ყარაბაღის გარშემო და დაწყებული იყო მოლაპარაკებები, რაღაც სპეციალური სტატუსი ქონოდა ყარაბაღს და შემდეგ მოლაპარაკებები რეფერენდუმის საშუალებით, სხვადასხვა ფორმებით, ამაზე იყო ბუნდოვანი და სხვადასხვა კითხვები იყო და ამას ზებოდან დაედო, შემდეგ უკვე ყაზანის ფორმულა, მადრის პრინციპები 2006 წელს შემუშავებული და 9 წელს გამოქვეყნებული და ზემოდან დაედო უკვე ყაზანის ფორმულა 2011 წელს თვალწინები, სადაც რუსეთმა შემოიტანა თავის კონცეფცია, მთავარი ცენტრალური არის, რომ ყველაფერი კარგია მადრის პრინციპებში, მაგრამ იქ უნდა იყოს რუსეთის სამშვიდობო ძალები. ესა წამყვანი კონცეფცია რუსული ამ პრინციპის. რადგან პრინციპში თანახმანი იყო მხარეები, ბოლო მომენტში აზერბაიჯანმა ჩათვალა, რომ იქ შეიცვალა ტექსტი, თუმცა ბოლომდე არ ჩანს სადაობს აზერბაიჯანი, მაგრამ აზერბაიჯანმა განაცხადა, რომ ბოლო შეთანხმებული ტექსტი რაც იყო თავში შეთანხმებული ყაზანში, შემდეგ ეს მოხდა ამის გადაფასება, ესა ქვია, რაღაცები ჩაიწერა სომხეთის სასარგებლოდ და ეს პროცესი გაჩერდა. მოკლედ აზერბაიჯანი მუდმივად აცხადებდა ამას ყველაფერს და მოგორდით აგერ ახალ სიტუაციამდე 16 წელს იწყება, ჩემი აზრით, ის რაც იწყება დღევანდელი დღე, 16 წელს ჩემი აზრით რაღაც მომენტში სიტუაცია იქნება ისე კარგად, რომ აზერბაიჯანს აქვს საშუალება განახორციელოს მოკლევადიანი ექსკალაცია და იკავებს რამოდენიმე სოფელს ყარაბაღის ჩრდილოეთ მიმართულებით და ხდება ამ სოფლების დაკავება, სიმაღლების აღება, სტატიკური სიმაღლების. ეს უფრო იყო მიუხედავად იმისა, რომ ტერიტორია იქნა დაკავებული, ეს უკვე იყო მაინც უფრო პოლიტიკური გამარჯობა, ვიდრე სამხედრო გამარჯობა და დემონსტრაცია ძალისა, რომ ჩვენ ამას ასე არ დავტოვებ და 16 წლით და სიტუაცია იჭრება, იმიტომ რომ აშკარად რუსეთს მოუწია უკან დახევას. პირველი რუსეთის უკან დახევა არის, როცა რუსეთმა აპატია, თქვათ ასე, იმ კონცეფციის დარღვევა, რაც მოდიოდა მადრიდის პრინციპიდან, ყაზანის ფორმულები და ყველაფერიდან და პრაქტიკულად აქ გაჩნდა პირველი ბზარი იმისა, რომ შეიძლება მეტის აღება და მაშინ აზერბაიჯანმა შემდეგ დაიწყო თამამი განცხადებები, რომ ის ამას არ დატოვებს და ესე არ დარჩება ყველაფერი. ეს ამასობაში სომხეთში ცვლება ხელისუფლება რევოლუციური გზით, მოდის ფაშინიანი თავისი პროდასავლური რაღაც გარკვეული ხედვებით და ყოველას უჩნდება, მეც ყოველას უჩნდება განცდა, რომ ყველაფერი არის კარგად, ხვდებიან ვენაში ალიევი და ფაშინიანი და მართლაც აი ერთი ორად, ვისაც ვაქცევდით ყურადღებას სტატისტიკას, სიკვდილიანობისას, ცხოვრებისას, ყველაფრისას, ერთი ორად ქრება ყველა დაძაბულობა ყარაბაღის ფრონტზე. პრაქტიკულად თვეები გადიოდა ისე, რომ ადამიანი არ იღუპებოდა, როცა მანამდე კვირაში ერთი-ორი ადამიანი იღუპებოდა ყოველთვის და გაჩნდა იმედები, მაგრამ ამას მოყვა უკვე წელს ივლისში ეს ესკალაცია უკვე სახელმწიფო საზღვარზე, სადაც გამოჩნდა შანსები რუსეთის ჩარევისა, იმიტომ რომ სახელმწიფო საზღვარზე ხდებოდა და ეს არ იყო აზერბაიჯანის ტერიტორია მხოლოდ და ამ დროს პირველად გამოდის აი რაც არის მომავალს ასახება, უკვე თურქეთი შემოდის, ანუ 100 წელი შემდეგ პირველად თურქეთი აფიქსირებს თავის მკაფი ოპოზიციას, თუ ამდე ხანს თურქეთი ყოველთვის ცდილობდა ყოფილიყო და ყოველთვის დიპლომატიური ცალსახებს ხარც უჭერდა პოლიტიკურად დიპლომატიურად აზერბაიჯანს, მაგრამ ომის საკითხებში ყოველთვის იყო ძალიან ნეიტრალური და მოუთხოვდა მხარეებსაგან, რომ ყოფილიყო ძალიან, საქმეა დაბალანსებული, როგორც საქართველოს აკეთებს განცხადებას, როგორც იგივე ირანი დაახლოებით ამ ტიპის განცხადებას აკეთებდა ყოველთვის თურქეთი და ეხლა ხდება ამის კაფეოდ გამოკვეთა უკვე ჯერ კიდევ ივლისში და ეხლა და ივლისის შემდეგ აშკარად ხდება, რომ თურქეთი უფრო აქტიურია და სომხეთში ვერ ხდება სერიოზული კონცეფციის ჩამოყალიბება ყარაბაღის მიმართ, კორუფციის წინამდეგ ბრძოლა მიდის, სხვადასხვა რეფორმებს ლაპარაკებს, მაგრამ ყარაბაღი რჩება ხელუხლებელი. მეტიც პაშინიანს უწევს არერთხელ უჯდა განმეორება, რომ ყარაბაღი არის სომხეთი, რაც თავისთავად ჩემი აზრით მცდარი არ იყო აუცილებელი, პირველ-პირი ასეთ განცხადებას აკეთებდა, შეიძლება უფრო სხვა ფორმით ხდებოდეს ამ ტიპის განცხადებები, რაც აშკარად შანსებს არ უტოვებდა მხარეებს და მე მგონი, რომ ეს რაც ხდება ეხლა, ეს იყო უკვე კარგად მომზადებული ეს უკვე პროექტი, თუმცა ალბათ
აზერბაიჯანი თვლიდა, რომ სომხეთს წინააღმდეგობა მართლა სირიული წინააღმდეგობა უწია სომხეთმა, ნამდვილად ვიტყვი, რომ ძალიან მომზადებული იყო. პირველ ხუთი დღე ნამდვილად იყო თანასწორი ბრძოლები და შემდეგ უკვე აშკარად მომიწე კიდევ ტელევიზორში ამბობდა თქვა, რომ ვისაც მეტი ფილტვები აქვს, ის გაიმარჯვებს, ანუ ვისაც მეტი ჩასუთკვის საშუალება აქვს და როგორც წყალში რომ წყალქვეშა იბზიან ხოლმე ფილმებში ესე რაქვია, ბლოკბასტერებში ეს გმირები და ახლა ამ ტიპს რა, ვისაც მეტი ჰაერი აქვს, ის ახრჩობს მეორეს და ახლა ეს მომენტია, ეს მოხდა პრაქტიკულად. აზერბაიჯანმა ძალიან კარგად გათვალა და კარგად როგორ ამ შემთხვევაში ბიჭები იღუპებიან და სიტყვა კარგად ყოველთვის ჩემთვის ძალიან მტკივნეულია, მაგრამ აშკარა ცდილობს რომ დაიკავოს ოკუპირებული ტერიტორიები, უფრო სამხრეთი და რა თქმა უნდა გადადის ტერიტორიაზე, საქმეა ყარაბაღის ტერიტორიაზე, მაინც, მაგრამ ცენტრებს მაინც იღებს, აი ფიზული იქნება თუ იქნება ეს ჯიბრაელი, ეს მართულებები, რათა გასუფთავოს ირან თურქეთის თუ შეიძლება ასე თქვა ირან აზერბაიჯანის საზღვარი და ეს რეალობა არის მკაფიო და მკაფიო არის ის, რომ აზერბაიჯანი რაღაცა ფორმით შეინარჩუნებს უკვე უფრო მნიშვნელოვან ტერიტორიებს, ვიდრე შეინარჩუნა 16 წელს. და თუ ამი დასრულდა ყველაფერი, მაშინ მესამე ნაწილს, ანუ მომავალს ლაპარაკს აზრი არ აქვს, იმიტომ რომ თუ მოხერხდა ის, რომ ყველაფერი აზერბაიჯანი დაკმაყოფილდა თავის შედეგებით, აიღო მიწები და კიდე თქვა, რომ აი ხო ხედავთ, მე ამ ზამკეთებელი ვარ და აბა ახლა დავიწყოთ მაინც მოლაპარაკება. თუ ისევ რუსეთი გახდა წამყვანი ფაქტორი, მე მგონი რომ სადღაც 7-8 წელიწადში კიდე ამ ტიპის რაღაცას უნდა ველოდოთ. ან და არსებობს პირველ შანსები რაღაცა შეიცვალოს. რაღაც შეიცვალოს და ესა მთავარი ცენტრალური მომენტი არსებითად ეგზისტენციალური გამოწვევა უკვე კავკასიისა. ეს არის ის, რომ აზერბაიჯანი და თურქეთი დღეს ძალიან რადიკალურად აგრესიულები არიან და მიმაჩნია, რომ რამდენადაც სამართლიანი და რამდენადაც პოზიციები აზერბაიჯანი უსათო სამართლიან გამომდინარე იყოს, ლოგიკური და ესაა ქვია კაფიო, თუ სომხეთი დაიჩაგრა და თუ სომხეთი დაისაჯა, თქვათ ასე, და თუ სომხეთი, თქვათ ასე, დამარცხდა, მაშინ პერსპექტივები კავკასიაში რაღაც გარკვეული წინწასვლისა ისევ ჩერდება. ჩემი აზრით, აქ უნიკალურ მომავალში, ანუ მომავალს ეცეხება, არის უნიკალური შანსი იმისა, რომ თურქეთმა და აზერბაიჯანმა რაღაც გარკვეული ევროკავშირთან ყოველ კაი ვარიანტი იქნებოდა ერთად, ან ევროკავშირის იმედით, რომ ევროკავშირი ამას მიიღებდა, რაღაც გამოაქვეყნა რაღაც სამშვიდობო გეგმა, რომ თურქეთი და აზერბაიჯანი ხო ორივე ერთად განიხილება უკვე მსოფლიოშიც და კავკასიაშიც, რომ და რუსეთიც ასე უყურებს უკვე ჩანს, რომ ჩვენ ვხედავთ აი ასეთ ფორმას სომხეთთან ურთიერთობებში სიტყვაზე. ამ ფორმით, რათა სომხეთს შეუქმნან განცდა, რომ პროცესები შეიძლება წავიდეს არა მხოლოდ მათ საწინააღმდეგოდ. ანუ ეხლა მნიშვნელოვანია დამარცხებულ მხარეს როგორ მიხედავენ, თუ შეიძლება ასე თქვას, გამარჯვებული მხარე. ეს არის ჩემი აზრით ყველაზე მთავარი გამოწვევა, იმიტომ რომ ყველაზე რეალობა გამოწვევა, მთავარი რეალობა არის, რომ თურქეთი შემოვიდა, მორჩა, ის აღარ გავა უკან. თურქეთი შემოვიდა თავის ბუნებრივ სივრცეში, თავის ბუნებრივ მოკავშირესთან ერთად. ამიტომ თურქეთი არ არის ის თურქეთი, რაც იყო ადრე. თურქეთი არის ნატოს წევრი, ანუ პროდასავლური. მიუხედავად უმომრავი კითხვებისა და დასავლეთის მხრიდანაც და ჩვენი მხრიდანაც, თურქეთი არის კაფიოდ გამოკვეთილი ნატოს წევრი, წამყვანი ძლიერი სახელმწიფო და ცდილობს მუდმივად კონდეს თავისი გარკვეული, თქვათ ასე, პრეტენზიები და ამბიციები კავკასიაში და არ მარტო კავკასიაში. თურქეთი არის უნიკალური სახელმწიფო, დედამიწის ზურგზე ვიტყოდი. არცეთ ამ ტიპის ამხელა ტერიტორიის ქონე სახელმწიფოს არ აქვს ამხელა გეოპოლიტიკური რესურსი, როგორც თურქეთს აქვს. ამიტომ ყველა უფრო დიდ სახელმწიფოები, კანადა, შტატები, ჩინეთი, რუსეთი, ირანი, ასეთი გასული, ირანი გარემოცულია მხოლოდ ისლამური სამყაროთი, ერაყი გარემოცულია ისლამური სამყაროთი, თურქეთს გასულები აქვს ევროკავშირზე, გასულები აქვს ისლამზე, გასულები კავკასიაზე, შავ ზღვაზე, რუსეთზე, ხმელთაშუა ზღვაზე, აღმოსავლეთ ხმელთაშუა ზღვაზე, ჩრდილოეთ აფრიკაზე. ასეთი გასულები არავის არ აქვს და ბუნებრივია ამბიცია რაღაცნაირად დაძლიერებს თურქეთის კონცეფციას და კონტექსტს, რაც ეს თითქმის ბუნებრივია, თუმცა როგორ ხდება ამის რეალიზაცია სხვა საკითხია. პირადად მე მივესალმები თურქეთის გაძლიერებას კავკასიაში, იმიტომ რომ ჩემთვის და საქართველოსთვის ნატოს კონცეფცია უფრო მეტად ძლიერდება. ამიტომ ეხლა არის უნიკალური შანსი, თუ ვინმეს უდგება დღეს კატონა კავკასიაში ექსტენციალურ გამოწევა, პირველში ეს არის სომხეთი და საჭირო, ამიტომ თურქეთმა და აზერბაიჯანმა ძალიან კაფიოდ გაჩვენონ, რომ ისინი არ ჟიან სომხეთს და ისინი სხვანაირად მოქმედებენ. მეორე ექსტენციალურ გამოწევას აქვს რუსეთს,
რუსეთი კარგავს კავკასიას და მისი მოქმედებები რაც ახლა ხდება ანა ძალიან ბოროტი განზრახვა აქვს და რაღაცა ჩაფიქრებულია რაც ამჯერა მე რუსეთის ჩეჩკვიანისა და ყოველთვის რაღაც ხშია საგე სოფხე იმაში წააგო რა ქვია აფხაზეთში წააგო ისა რა ქვია არჩევნები თავის დროზე და ცხინვალში კინაღამ წააგო აღარ ვლაპარაკობ უკრაინაში როგორ ვერ გაიტანა თავის აღასეები და არც მთლა ისე კარგად აქვს აქ მე ეს მგონია ბელორუსიაში ანუ მე ამჯერა რუსეთის გენიალურობისა გენიალურ სტრატეგობისა და გენიალურ რაღაც იმპერიული რაღაც იმისა ქვია წიახსვლებისა. ამიტომ რუსეთს აქვს ძალიან სერიოზული ექსტენციალური გამოწვევა. კავკასიას კარგავს. როგორ კარგავს ეს გამოწვევა აქვს დღეს რუსეთს, რამდენად შეძლებს ის რაღაცა ფორმით შეინარჩუნოს და ამიტომ რო ეს ეფერება და რევერანსებით არის როგორც აზერბაიჯანთან, ისე თურქეთთან, რათა რაღაცა მოახერხოს თავისი ადგილის უშლებასა და დაკავებას, იმიტომ რომ საქართველო კაფეოდა ცალსახად უკვე მტერია რუსეთის, რუსეთია საქართველოს ტერი და ოკუპირებული ტერიტორიები და საქართველოზე ვერ გააკეთებს გათვლას რუსეთი ვერანაირად, ეს არის უდიდესი მისი მართლაც ექსტენციალური შეცდომა, როცა აღიარა, დაიპყროარა, როცა აღიარა აფხაზეთ საქართველოს დამოუკიდებლობა. ეს იყო ყველაზე დიდი მისი შეცდომა, საკონტროლო ტყვია გაისროლა უშლებას ეთქვას, თავის თავს ესროლა საკონტროლო ტყვია, რომ მანამდე დამოკლეს მახვილებით ეკიდებოდა მუდმივა საქართველოს თავზე, აი თუ რამე მოიქეცით რუსეთი აღიარებს აფხაზეთ საქართველოს. არა, აღიარა უკვე და არაფერი. ძალიან ცუდი რამე მოხდა, მაგრამ კაცობრიობა არ დანგრეულა ამის გამო და ცხოვრება გრძელდება. მზე მაინც ამოდის და ზამთარი მაინც დგება. ასე რომ ეს გავლილი თემაა. ამიტომ რუსეთი დაკარგული აქვს საქართველო. ამ ფონზე ახლა მისი ამ დროს შემოდის თურქეთი. აგერ აზერბაიჯანი თურქეთის ძალიან კაფიო და ცალსახა მოკავშირეა. ერთადერთი რჩება სომხეთი. თუ სომხეთი როგორმე ციორად თუ სომხეთს როგორმე დაელაპარაკა თურქეთი ნორმალურად, იმიტომ რომ ამ ცდილობებიც იყო, თურქეთი არა ჩამოსხმული, ჩაბეტონებული რაღაც სახელმწიფო ანტისომხურად განწყობილი. 2009 წელს ომის დღე, რა თქო, 8 წელს, 2008 წელს ომის დღეებში ერდოღანი ჩამოჯერჩავდა მოსკოვში, მერ ჩამოფრინდა თბილისში და შემდეგ ბაქოში და გააჟღერა მისი პლატფორმა სამხრეთ კავკასიაში რაღაც გარკვეული მშვიდობის კონცეფციის შექმნისა. მაშინ რუსეთი იყო ჩართული ძალიან კაფიო და საქართველო უარი უთხრა და სწორადაც უთხრა უარი, ომი დამთავრებული არა და რუსეთს თავაზობ სამშვიდობო კომპონენტად. 2009 წელს თურქეთმა წამოიწყო უნიკალური ოპერაცია, პოლიტიკური, როცა სომხეთთან დაიწყო დიპლომატიური ურთიერთობებზე საუბარი, ეს ჩვენი ეს ცნობილი ისა რა ქვია ფეხბურთის დიპლომატია, რომელიც დასრულდა პრაქტიკულად რაღაც უნიკალური შედეგით, რა ქვია ციურიხის პროტოკოლებით, რომელიც შემდეგ აღარ მოხდა რატიფიცირება, მაგრამ არ მოხდა ეს, რა თქმა უნდა, თუ გვინდა ცუდი დანახვა დავინახავთ, არაფერი არ გამოდის. მაგრამ თუ გვინდა კარგი დანახვა დავინახავთ, რომ ცდილობები იყო. ამ აიაქედან გამომდინარე შეიძლება თურქეთმა ნამდვილად როგორც ნატო სახელმწიფო და ნატოს ქოლგით უკვე შეიძლება და სხვა ფორმებით შეიძლება რაღაც ახალი რამ შემოგთავაზოს კავკასიას და მე მგონი ჩვენ უნდა ვიყოთ ამისთვის მზად. ამიტომ მე არ მოვახდენდი თურქეთის მე დემონიზირებას, თუმცა ვიცი რომ ჩემს სომეხ მეგობრებს როგორც აქ ისე ქვია მაშინ ქვია სომხეთში რომ ძალიან ძვირფასი სომხები უკვე ხო ძალიან ურთიერთობები მაქვს, მაგრამ სომხეთს ასევე სომხეთს უდგება უნიკალური ექსტენციალური არჩევანი. ისე რუსეთთან და მარტო რუსეთის მადლიერები არიან, მაგრამ უააზროთ, ქვია აბსოლუტო უაპელაციოთ, იმიტომ რომ რუსეთმა მისცა მათ სანუკვარი სახელმწიფოებრიობა, რაც მათ საუკუნეებზე დაკარგული ჰქონდა. საქართველოს წაართვა სიტყვაზე და ამიტომ ჩვენ სულ არაფერს მადლიერება გაგვაჩნია დრობა ხო უკვე ამიტომ საქართველოს წაართვა და ამიტომ ჩვენ არ უსაფრთხოა მადლიერება თუ გინდა დავიბრუნოთ სახელმწიფოებრიობა მაგრამ სოფლისთან დაუბრუნა მაგრამ უნდა მოხდეს სომხეთის მიერ ალბათ ამ ჭიპლარის ჩაჭრა რუსეთთან და აღიაროს ის რეალობა სადაც ის არის თუმცა უკვე სახელმწიფოს ფარგლებში და სახელმწიფო აქ და მანამდე სახელმწიფო არ იყო და ზეგანზე იყო გაშლილი ეს სომეხი ხალხი თავისი უნიკალური ცივილიზაციით და ცივილიზაციის კულტურით ამ ფონზე მე მგონი მართლაც მრავალი საუკუნეების ფონზე ეხლა ჩდება ახალი შანსები სადაც მე ჩემი აზრით თურქეთს აქვს შანსები რაღაც ზომიერი ნორმალური როლი შეასრულოს და ამით რაღაცნაირად არაბოლომდე ჩააჩოჩოს რუსეთს და გაიქნებოდა მაგრამ ეს გამორჩულია მაგრამ მნიშვნელოვნად მისი რაღაც პოზიციები დაიკავოს ბუნებრივი ევროპისა და იგივე ნატოს მხარდაჭერდება. საერთოდ მომავალში ხედავდა ბოლო ფრაზები ჩემი მომავალში ხედავ რომ ყველაფერი ახლა დამოკიდებულია დაასველებს თუ არა ენას ბოლოს და ბოლოს აზერბაიჯანი ნატოზე. აი თუ ნატოში დაიწყო მოძრაობა აზერბაიჯანმა ეს რა თქმა უნდა ხვალ არ მოხდება და ზეგ მაგრამ 10 წლის თავზე რაც მე თქვი 10 წელი 10 წლის თავზე ჩვენ შევა კონს ახალი რეალობა ნატოს უკვე შავი ზღვა თურქეთი, საქართველო, აზერბაიჯანი, კავკასიონის ქედი არის უნიკალური სტრატეგიული მონოპოვარი, თუ შეიძლება ასე თქვას, ნატოსი. მე მგონი აი აქაა საქართველოს როლი. აქ უნდა ითამაშოს საქართველომ თავისი ადგილი
ფაქოსთან ურთიერთობებით, კანკარასთან ურთიერთობებით, ნატოსთან ურთიერთობებით, მაგრამ ჩვენ საფრთხეობა საქართველოსი ჯერ ამის გააზრება არა გვაქვს, ბოლო ფრაზა, ამას წინათ საქართველოს ხელისუფლებამ გააუქმა პარლამენტში კავკასიის საკითხთა კომიტეტი. მშვენიერი ხო მე მისრო ფინ ველაპარაკებოდ გავუქმე არ გავუქმეს და ბოლოს გავუქმეს მე მისო გავუქმეს ლაპარაკი ანუ თუ ცდები აღარ გავუქმე ხო იმიტომ რომ ლაპარაკი ყო ამაზე მგონი აღარ გავუქმე არა ნებისმიერ შემთხვევაში ლაპარაკი ხო საუბარია ეს რამდენმეთვის ხო ამიტომ თუ ეს ასე არა ეს მეტყოლებს ამდენად ჩვენ არ აღვართ ვერ გზნობთ რა არის კავკასია ჩვენს ხელზე დიდი ბოდიში რო გამიგზელდა ხო ბა ძალიან საინტერესო იყო მადლობა პირველ რიგში ვიტყვი რომ ძალიან მინდა დავითანხმო ბატონ პატას ნეტა ესე იყო საცილიტაჩი როგორც მან დახატა, მაგრამ ის არ იქნება. სამწუხაროდ დაბადა ეს არ იქნება. კი, გვექნება ახალი ომი. ნუ, ომი თუ ომები ამას კი ნახავთ, მაგრამ ესე მარტივად რუსეთი რა თქმა უნდა კავკასიის საკარგოს არ შეეგუება. მე შეახსენებთ 1991 წელს, როცა ძალიან ძიმედ და მწარედ დაიშალა რუსეთის იმპერია, მაშინაც კი კავკასიიდან იგი არ გავიდა. ხო და ეხლა რომ დაემართოს მომავალ წელიწადში ესეთი ძიმე, მე ვერ წარმოვიდგენია, მართალია მას ჩვევია დაშლები, მაგრამ ყვე ორჯერ იყო დაშლა მოხსენებად რუსეთის ორჯერ მოხდა წინასაუკუნეში მაგრამ ორივეჯერ დადგა ფეხზე საკმაოდ სწრაფად 1918 წელს დაიშალა და ამის წყალობით გაჩნდა რუკაზე დამოუკიდებელი სომხეთი დამოუკიდებელი აზერბაიჯანი დიდი ხნის პაუზის შემდეგ ასევე დაბრუნდა რუკაზე საქართველოს როგორც დამოუკიდებელი რესპუბლიკა 3 წელი იცოცხლეთ ჩვენ სულს 2 წელი იცოცხლეს მხოლოდ სომხეთმა და აზერბაიჯანმა და ისო 2 წელი იცოცხლეს მათ მხოლოდ ყარაბაღის დამსახურება ყარაბაღის გამო დაიწყო მათ შორის машинас оми ყარაბაღის გამო წავიდა ფრონტზე პრაქტიკულად მთელი აზერბაიჯანი შეიძლება ითქვას ეხლა მეტაფორულად რომ თქვა რომ ბაქო ამის გამო თაცარიელდა თითქმის ბაქოში ჩავიდნენ იმ დროს ორჯონიკიძე კიროვი და ტუხაჩევსკი მარშალი რომელიც მე მოგვიანებით დახვრიტეს მოახდინეს ის ბოლშევიკური გაატრიალება რახან დაიკარგა ბაქო და ბაქო ჩაუვარდა ხელში მოსკოვს საქართველოს მიმართ ავტომატურად დაიკარგა ინტერესი ინგლისმა იმ დრო მოხსენებათ აზერბაიჯანი საქართველოს კავშირი იყო საინტერესო ძალიან დასავლეთისთვის როგორც ახლა ბაქო თბილისი ჯეიჰანის პროექტის გამო არის ძალიან საინტერესო საქართველოს აზერბაიჯანის კავშირი რახან დაიკარგა ბაქო თავისი ნავთით ნებოდიჩი ნავთობით და იმ პერიოდში გვი არსებობდა შეიძლება იცით სოფლიოში პირველი ნავთობსადენი ეს იყო ბაქო ბათუმი ნუ ჩვენ აღარ გახდეთ საინტერესო და ერთ წელიწადში ჩვენც შეგვიერთა რუსეთმა აი წარე რეალობა აზერბაიჯანის და სამხრეთის ურთიერთობის იმ სტატიაში მე სწორედ ამ ხაზს ამას გავუსვი ხაზი რომ არ დაწყებულა ეს კონფლიქტი რა თქმა უნდა 80-იან წლებში უფრო მეტიც არც 1920 წელს არ დაწყებულა სამწუხაროდ ამ ორ შორის კონფლიქტი ითვლის ალბათ საუკუნეებს და მათ შორის არც თუ ისე კარგი დამოკიდებულება არის ასევე ესე ვთქვათ ანარეკლი სომხეთსა და თურქეთს შორის ძალიან რთული ურთიერთობების რომელსაც ალბათ იცით თქვენ ის ძიმე ძალიან ძიმე მომავლები რომელსაც ეძახიან სომხები გენოციდს ნუ პიტაბე შეიძლება ითქვას ალბათ ეს ძალიან ძიმე მოგონებები რომელიც გენოციდს უკავშირდება ესე მარტივად ბუნებრივია სომხების მეხსიერებიდან არ წაიშლება და ამიტომაც ამ ორ შორის დაახლოება შეერიგება თქო უნდა ეს მარტივი არ იქნება და ერთ სიტყვი კიდევ ჩვენ დამოკიდებულებას კამრავნა თხოვა ჩვენი დამოკიდებულება ან კონფლიქტის მიმართ მე რამდენჯერმე გამოხატე საკმაოდ კეთრა დააფიქსირო ჩვენ ყოფილიყავით მაქსიმალურად ნეიტრალურები საქართველოს ერთი რაღაც მაინც მოახერხა ჭკვიანურად 90 წლიდან მოყოლებული რომ ამ კონფლიქტში მანჯი დავჭით ნეიტრალურები საქართველოს თითქმის ყველანაირი სისულელი ჩაიდინა რაც კი შეიძლება ჩაიდინა ქვეყანას ამის გამო მივიომეთ აფხაზებთანაც ოსებთანაც რუსეთთანაც მივიომეთ როგორც ცნობილია და ერთ-ერთი მიღწევა რაც ჰქონდა ნორმალური საგარეო პოლიტიკაში იყო ამ კონფლიქტში სრული ნეიტრალიტეტი და თქო ჩვენ ესე რომ დავრჩეთ იმდენ რომ ჯერერთი ჩვენ თუ გვინდა რომ ევროპელები ვიყოთ ჩვენ გვინდა თქო უნდა რეგიონში მშვიდობა ეს ერთი მეორე ეს პრაგმატულად ჩვენ რომელიმე მხარე რომ დავიკავოთ ამითი გაცილებით მეც დავკარგავთ ვიდრე მოვიგებთ და მესამე ჩვენ არ გვაქვს არანაირი ბუნებრივი სიმდიდრე ჩვენი სიმდიდრე არის ჩვენი გეოგრაფია შესაბამისად ჩვენ დაინტერესებულები ვართ რომ გეოგრაფიიდან გამომდინარე რომ ვიხეიროთ ტრანზიტით ვაჭრობით და ტურიზმით და ასე შემდეგ და ამიტომაც გვაწყობს რა თქმა უნდა რეგიონში მშვიდობა და სტაბილურობა ნებისმიერი კონფლიქტი ჩვენსთან ახლოს ავტომატურად არის ჩვენთვის თუნდაც სულ ცოტა ეკონომიკური ზარალი მაინც და ეკონომიკურ ზარალს შეიძლება დაემატოს გაცილებით უარესი ზარალი ну, ერთთან უკრას ჩვენ რაღაც დონით ვიღაცა მოახერხოს პროვოკაციულად კონფლიქტში დაგვითრიოს ამის ცდელობები იყო ხან გვაბრალებდნენ რომ სომხეთს უამარაგებთ სერბული იარაღიც ხან ეხა აზერბაიჯანს უამარაგებთ თურმე და თურქული იარაღი და ну, ეხა საქართველოს ძალიან პატარა ქვეყანა ამ გიგანტების ფონზე რომელიც გვახვევია ჩვენ რუსეთი, თურქეთი და ირანი პლუს ამა საქართველოს აქვს თავისი მძიმე შიდა პრობლემები ეს არის საქმე უნდა ოკუპირებული ტერიტორიები და ამის გამო ვარ ჩვენ ძალიან მოწყვლადები და ამის გამო ვიყავით რომ თავის ძროზე
ომის შემდეგ სააკაშვილმა ბოლოს გამოასწორა თავის ურთიერთობები ლუკაშენკოსთან და უთქვა მას ძალიან იმის შიშით, რომ მას არ ეღიარებინა ჩვენ ოკუპირებული ტერიტორიები. და ეს დამოკლეს მახვილებით აღიარება, რომელიღაცა ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკის მიერ ოკუპირებული ტერიტორიების ჩვენ ზემოდან კიდია და რა თქმა უნდა ამის გამოც კიდევ მით უმეტეს ფრთხილად უნდა ვიყოთ. ეს არის ისაც იმ დოამეთ უშუალოდ ამ თემაზე რაც კამრანმა თხოვა, რომ როგორი უნდა იყოს ჩვენი დამოკიდებულება კონფლიქტის მიმართ. მე მიხარია, რომ საქართველოს არის ერთ-ერთი ისუათი ადგილი დამწის ზურგზე, სადაც შეუძლიათ ერთმანეთთან ნორმალურად ურთიერთობა სომხებს და აზერბაიჯანელებს. და მე როცა საკმაოდ დიდი ხნის წინ პირველად ვნახე მათი ურთიერთობები, მე ვიყავი აბსოლუტურად გაუგნებული სამწუხაროდ იმ მტრობით, რომელიც მათ შორის არსებობდა. ასეთი მტრობა არ გვაქვს არ ჩვენ და არც რუსებს, უფრო მეტიც არ ჩვენ და არც აფხაზებს. მიუხედავად იმისა, რომ მათი მხრიდან მტრობა ჩვენს მიმართ გაცილებით ძლიერია, ვიდრე ჩვენ მათ მიმართ გვაქვს. და ბუნებრივია ეს სტრობა არც მარტივად არ ჩაივლიდა და სამწუხაროდ აი გამოიხატა ახლა ამ ომში, რომელიც ჩვენ თვალ წინ ვითარდება. ხა მე ამ ომზე შეიძლება მინდა ერთი ციტ ორი სიტყვით ვისაუბრო, რა ხდება, რატომ მიუშვა ეს ომი პირველ რიგში რუსეთმა აქამდე. ამას აქვს ალბათ საინტერესო მიზეზები. პირველი მიზეზი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ კავკასიაში ბალანსი საკმაოდ მკვეთრად შეიცვალა აზერბაიჯანის სასარგებლოდ. მისი ტერიტორია, მისი მოსახლეობა იზრდებოდა მათში, როცა სომხეთის მოსახლეობა პრაქტიკულად არიზდება კი არა, თუ ორსები მცირდება კიდევაც. ეკონომიკა მისი იზრდებოდა აზერბაიჯანის და თავისთავად ცხადია ეს აისახებოდა მის შეერეგებულ ძალების გაძლიერება ზრდაზე. ეს იყო ბალანსის ისეთი ცვლილება, რომელსაც ანგარიში გაუწია რუსეთმაც, იმიტომ რომ იხედავს, რომ აზერბაიჯანი მისთვის ხდება ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი და ეს გამოიხედება იმაშიც, რომ აზერბაიჯანი მილიარდებს ხარჯავს რუსეთში იარაღზე. ანუ სერიოზული ეკონომიკური პარტნიორი იყო რუსეთის და შესაბამისად აზერბაიჯანის დაკარგვა ბუნებრივია მოსკოვის არ უნდა სომხეთის გამო. მეორე მომენტი ასევე, ბოლო პერიოდში შეიმჩნევა რაღაცა დათმობასავი ტაქტიკურ დონეზე ყოველ შემთხვევაში რუსეთსა და თურქეთს შორის და რუსეთი ანიჭებს ამას დიდ მნიშვნელობას, რატომ მას წარმოუდგენია თურქეთი როგორც ტროას სხენი ნატოს შიგნით. და ეხლა ამ სიტუაციაში იგი ცდილობს, რომ აი ჩვენ უყურებთ ხმამაღლა ოფიციალურ რიტორიკის დონეზე თურქეთს იგი არ უპირისპირდება, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ გამოიყენებს კიდევ ნატოში სიტუაცია იქნება შეიძლება რაღაცა დაავლიოს. ეს არის მისთვის უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე სომხეთის მიერ ამ ტერიტორიების შენარჩუნება. და ჩვენ ახვედავთ ერთ ძალიან მძიმე რეალობას, არ შეიძლება რომ პატარა ქვეყანა დარჩეს ერთის მხოლოდ ერთის იმედზე. სომხეთი დარჩა მხოლოდ ერთი ფარველის იმედზე, რუსეთის იმედზე და აშკარად ხედავთ, რომ ბოლომდე მას ვერანაირად ვერ გაუმართლა. სადამდე მივა ეს საომარი მოქმედებები, რამდენ ტერიტორიას დაიკავებს კიდევ აზერბაიჯანი, ეს სრულის საქმელია. მე მაინც არწმუნებული ვარ, რომ ალბათ საქმე იქამდე არ მივა, რომ აზერბაიჯანზე მთლიან განთავისუფლოს კორიდორი და კორიდორის განთავისუფლების შემთხვევაში ყარაბაღი თავისთავად ცხადია აბსოლუტურად ალყაში ექცეოდა, მე ყარაბაღის დაკავებას უკვე დროის საქმე იქნება. ალბათ ჩემი აზრით აზერბაიჯანი კიდევ ერთ ორ რაიონს დაიკავებს და ეს საკმარის იქნება მისთვის, რომ ალიევმა გამოარჩადოს გამარჯვებულად თავისთავი. ეს ასევე საკმარის იქნება იმისთვის, რომ დასუსტდეს ძალიან პაშენიანი, რომელიც მოსკოვში არანაირად არ მოსწონთ. და აქ ჩვენ ხედავთ კიდევ ერთ წარე გაკვეთილს, რომ შეიძლება ლიდერი იყოს დემოკრატი მოსული ლიბერალური რევოლუციის გზით, მაგრამ ან ვერ შეძლოს ქვეყნის ეფექტურად მართვა, მით უმეტეს არა იოლის ქვეყნის მართვა, რომელიც ომშია ჩაბმული და სომხეთი ომშია ჩაბმული, ჩვენ ამას ჩვენ რო ხედავთ და ეს ომი როდის დასრულდება ძალიან რთული სათქმელია. კი, ჩვენ გვინდა რომ აქაც იყოს ევროკავშირი, მაგრამ მოდი რეალობას თვალი გავუსოროთ. აქაურობა უფრო გაქვს ბალკანეთს, იუგოსლავიაში მშვიდობა სერბებს ბოსნიელებს ხორვატებს შორის შეარჩუნებული იყო მხოლოდ და მხოლოდ იმის წყალობით, რომ ისინი ესე თქვა ტოტალიტარულმა კომუნისტურმა რეჟიმმა გააჩერა მათ შორის კონფლიქტი, როგორც კი შესუსტა კომუნისტური რეჟიმი და იდეოლოგია 80-იანების ბოლოს, დაიწყო ნგრევა და კონფლიქტი იუგოსლავიის შიგნით რელიგიურ ეთნიკური ნიშნით, პირველ რიგში რელიგიურით. და ამით უმეტეს ახსენებთ, რომ ბოსნიელებს და სერბებს კიდე ერთენაზე საუბარი მაინც შეუძლიათ, განსხვავებით სომხებს და აზერბაიჯანელებსგან. აქ ჩვენ კიდე უფრო ძიმე წინააღმდეგობას და გვაქვს საქმე ვიდრე ოფელი იუგოსლავიის შიგნით. და მათ შორის კონფლიქტი, სომხებს და აზერბაიჯანელებს შორის კონფლიქტი, რეალურად გვინდა ეს თუ არ გვინდა? აჩერებდა კომუნისტური წყობა. მან რაღაცნაირად უკან პლანზე გადაიტანა ეს ეთნიკურ რელიგიური შეხვედრა მათ შორის და როგორც კი მოიშალა 80-იან წლებში კომუნისტური ესე თქვა კონტროლი, როგორც კი გორბაჩოვმა გამოაცხადა პერესტროიკა და ყველა წავიდა თავის შუაზე, ავტომატურად დაიწყო კონფლიქტი ყარაბაღში, რომელიც უკვე გორბაჩოვის დროს არამ დაიშლებოდა საბჭოთა კავშირი რეალურად გადაიზარდა სრულ მასშტაბიან ომში და როცა მე დაინგრა მთლიანად კავშირი, ნუ მე აბსოლუტური კატასტროფა დატრიალდა, იცი თქვენ. ნუ ეხლა იქ რა მოხდა? იქ გამოჩნდა ძალიან კარგად სომხეთის ესე თქვა როგორც ერის გადარჩენის ფორმულა. როგორც კი დაიშალა საბჭოთა კავშირი, ისინი მაშინვე შევიდნენ ესენგეში და შევიდნენ ოდეკაბეში, რაც აზერბაიჯანმა არ გააკეთა.
მიიღეს ამის წყალობით რუსების სამხედრო დახმარება და ალბათ ამის გამოც იყო რომ ფანტასტიკურად იულოთ და მოულოდნელად დაამარცხეს გაცილებით უფრო დიდი აზერბაიჯანის შერეგებული ძალები და აზერბაიჯანს რო არ 99-ში რო არ გამოეცხადებია რომ მე წვეთ ესე თქვა მოდი და ვაივლაპარაკოთ იყო შანსი რომ ბაქოზე წასულიყვნენ მაგრამ მაშინ ნუ ფანტასტიკური ჭკუა და შორს შედვა გამოავლინა უფროს მალიევმა მან დაინახა რომ ომი რეალურად წაგებული იყო და ყოველი ახალი დღე კონფლიქტის რეალურად მის ქვეყანას ძალიან ძვირად უჯდებოდა მან კონფლიქტი გაყინა და გადავიდა რაზე გადავიდა ქვეყნის შიდა გაძლიერებაზე ალიევის ხელში მოხსენება დაშენდა ბაქოთბილისი ჯეიჰანის პროექტი რომელმაც მილიარდები მოუტანა აზერბაიჯანს და მოხდა ისე რომ აზერბაიჯანმა ომი კი წააგო 90-იანებში მაგრამ სამაგიეროდ მერე შვიდობის დროს გაცილებით უფრო მეტად გაძლიერდა პაუზა იყო აზერბაიჯანმა და ახლა უყურებთ ჩვენ რამხელა უთანასწორობაა მასა და სომხეთს შორის ეს გასაკვირია არის როცა სომხეთს ძალიან ძვირი უჯდება თავისი სიღარებიდან გამომდინარე და ჩვენსავით მოიხსენება საკმაოდ ღარიბ ქვეყანა რესურსები თავისი სიღარებიდან გამომდინარე ძალიან ჯვირი უჯდება ამხელა არმიის შენახვა და მუდმივად სამხედრო რეჟიმში ყოფნა როცა აზერბაიჯანმა ტერმინში მოსახლეობას გაიზარდა მეორებ და თავისთავად გასაგებია რომ ნავთობის წყალობით გაზის წყალობით იზრდება მისი ეკონომიკა მისი გავლენას რეგიონში სერიოზულად იზრდება და რა თქმა უნდა მას დაემატა თურქული ფაქტორი რა მოხდა რეალურად რატომ გააჩქუდა ამ ეტაპზე ესე კვეთრა ჩარევა თურქეთმა ამ სიტუაციაში ამას ჩვენ კიდევ ალბათ მოგვიენებით უფრო უკეთ გავიგებთ არა გამორიცხული რომ ამაში ითამაშა საკმაოდ სერიოზული როლი შიდა პოლიტიკურმა თემებმა თურქეთის რომ ერდოღანმა გააჩქუდა ეხლა დაჭირდა მას რაღაც დონეზე გამყარება შიდა პოლიტიკური პოზიციების და ყარაბაღი იქცა მისთვის მშვენიერ ესე თქვათ თემად და მეთანხმე პატასხანდებოდა ამაში რომ დაბრუნდა თურქეთი რეგიონში რას წარმოუდგენელი იყო ჯერ კიდევ 4 წლის წინ როცა გამწოდა კონფლიქტი 2016 წელს და მაშინ კონფლიქტის მოგვარებაში ჩაერია რუსეთი და ასე ამერიკა სხვა შორის დღეს ამერიკა ჩვენ უყურებთ რომ ამ კონფლიქტში პრაქტიკულად არერევა გასაგებია ტრამპის თემა იზოლაციონისტია გასაგებია კოვიდის თემა იმატება და პლუს ამას წინა საარჩევნო ციებცხელება თან ტრამპი ახლა ხა გამოჯანმრთელდა კოვიდისგან მოხსენებებთან ჩვენ ხედავთ რას ამერიკა ამ ეტაპზე ამ კონფლიქტიდან გავიდა ნუ ნახოთ ბაიდენმა გააკეთა განცხადება რომ რაღაცას მიესალმებოდა შეხედოთ თუ ის დაბრუნდება ამ რეგიონში ბუნებრივი უკეთესი იქნება იმიტომ რომ ამის გარეშე მე რაღაცა ნატო შემოსულა რეგიონში ნამდვილად წარმოუდგენელი მე ჩვენ ნატო მაინც ჩვენ ვამბობთ ნატოს გულისხმობთ ამერიკას ხო ნატო ეს სხვა რა ფიქცია რაღაც ეს არის ძირითადად მაინც ამერიკა ამერიკა თუ არ დაინტერესდება ამ რეგიონით თურქეთი ნატოს გამო დამენჯერეთ ესე თქვა თურქეთს თავის ინტერესები აქვს და მხოლოდ მერე ნატოს ხო ამაშია საქმე აი ეს იყო ასმინდოა მე თქვა შეეუნებით ბუნებრივი მე კითხვებს გიპასუხებთ რას უსმენდი ფაქტიურად ბატო პაატას და ბატო თორნიკეს კარგი იქნებოდა გვეხილა ის რაც საუბრობდა პაატა მაგრამ ჩემი ასე ვთქვათ პოზიციები ბევრად უფრო ახლოსა თორნიკეს პოზიციებთან ამ შემთხვევაში ისე რომ დავაკვირდეთ საერთოდ პოსტსაბჭოთა სივრცეს აი ხო წერტი რამოდენიმე მოდელია პრინციპში კონფლიქტების მოგვარების არა ერთი არის გავაერთიანებდი საქართველოს, უკრაინას და მოლდოვას, ქვეყნები, რომლებიც, ასე ვთქვათ, დაისაჯდნენ, მათი ორიენტაცია პოლიტიკური იმთავითვე იყო, ვთქვათ, უფრო დასავლეთისკენ მიმართული და შესაბამისად ჩვენ ვხედავთ, რომ ამ ქვეყნებმა დროებით თუ არ ვიცი რამდენი ხნით, მაგრამ დაკარგეს საკუთარი ტერიტორიები, სამაგიეროდ მათ შეინარჩუნეს ასე თქვა საგარეო სუვერენიტეტი. მეორე მოდელი, რომელიც აი იგივე სომხეთის მოდელს დავარქმევდი ამას, როდესაც შენ ინარჩუნებ შეიძლება პლუს თქვა რაღაც ტერიტორიებს იღებ და ამ ფონზე რჩები ლოიალური რუსეთის სრულად და სრულიად ხარორიენტირებული აი მიმართულებით, რუსეთის მიმართულებით და პრინციპში გაქვს საშინაო სუვერენიტეტი, ანუ შიდა, თუმცა ნაკლებად გარე სუვერენიტეტი, რაც სხვათა შორის ძალიან კარგად გამოჩნდა აი ცოტა ხნის წინ, ასე ვთქვათ, 6 წლის წინ, მაგრამ ისტორიისთვის დიდი არაფერი დრო არ არის, როდესაც სერ სარქისიანი და მთლიანად სომხეთი მიდიოდა ასოცირებული ხელშეკრულებისკენ და ერთ დღესაც დაუძახეს სერს მოსკოვში ჩავიდა და განაცხადა რომ თურმე ევროკავშირი საერთოდ სომხეთის ინტერესებში არ შედის და იმავე დღეს თუ რამოდენიმე დღეში იქნა ხელმოწერილი და ასე ვთქვათ ევრაზიული მიმართულება აირჩია სომხეთმა ეს აჩვენებს რომ აი
ერთის მხრივ ლოიალობა, სრული ლოიალობა რუსეთისთვის, თუმცა შიდა, შიდა გარკვეული სუვერენიტეტის ქონა. მესამე მოდელი არის, აი, სხვათა შორის ნაკლებად განიხილავენ, მაგრამ აი, იგივე საქართველოს და მოლდოვის შემთხვევაში იყო ეს აჭარის და გაგაუზიის მოდელები, როდესაც მეტნაკლებად მშვიდობიანად ხდება ამ ტერიტორიებისას, თქვათ, რეინტეგრაცია მთლიანად სახელმწიფოში, სადაც ეთნიკური კომპონენტი, აი, თქვათ, გაგაუზიის შემთხვევაში იყო, საქართველოს შემთხვევაში არ იყო. მაგრამ აქ, ასე ვთქვათ, აშკარად იყო ფეოდალი, რომელსაც არ ჰქონდა შიდა, ასე ვთქვათ, შიდა მხარდამჭერა და რუსეთმა რაღაც მომენტში იქედან გამომდინარე და სხვათა შორის მაგამბალ შეეცდილა შემდეგ უკვე მაშინდელი საგარეო საქმეთა მინისტრი იგორ ივანოვი. მაშინდელი დათმობა რუსეთის აჭარისა იყო იმ თვალსაზრისით, რომ მოდი ამას დაუთმობ და საბოლოო ჯამში ახალმოსული პოლიტიკური ელიტის გულს მოვიგებთო, მაგრამ სრულიად სხვანაირად დამთავრდა ეგ ამბავი მოგვიანებით და შეეწირა, ასე ვთქვათ, იგორ ივანოვი ამ ამბავს, როგორც ამბობენ. და მეოთხე მოდელი არის ძალისმიერი, რომელიც ვთქვათ, პოსტსაბჭოთა სივრცეში არის ჩეჩნეთის შემთხვევა, ვთქვათ, იგივე თორნიკე მახსენა ბალკანეთი და სრებრენიცა, სადაც ნუ ძალისმიერ მეთოდით ფაქტიურად მიდის ტერიტორიის სრულად გაწმენდა ან და რომ ეს მოდელი ვთქვათ, წინა სხვა მოდელებში საქართველოს, უკრაინის და მოლდოვის შემთხვევაში არ გამოვიდა, იმიტომ რომ სხვა პატრონი გამოუჩნდა იქეთ ამ მხარეს. და აი აზერბაიჯანის შემთხვევა, როდესაც ვთქვათ, იგივე პატონო პაატამ წეღან ძანა, რომ ნატოზე იქნებ დაასველოსო სიტყვა, მე ვფიქრობ ზუსტად აი ნატოზე ენის დასველება აზერბაიჯანის მხრიდან არის ის წითელი ხაზი, რომლის არ გადაკვეთის გამო ვაკვირდებით იმ პროცესებს, რომელსაც ვაკვირდებით ჩვენ ყარაბაღში, ანუ აზერბაიჯანის მიშვება რაღაც დონეზე. ეხლა რატო არ ჩქარობს და რატო უყურებთ აი მოვლენებს, რომლებიც არის, ხო? ანუ ჩემი აზრით აი ეს ხუთი თუ პირველი მეორე მოდელად გამოყავი სომხეთის მოდელი, როდესაც ლოიალური ხარ რუსეთის მიმართ და ინარჩუნებ რაღაც ტერიტორიებს, მე ვფიქრობ, რომ ამ მოდელის ფუნდამენტური გადახედვა ამ ეტაპზე არ ხდება. ანუ გულისხმობ იმას, რომ მე ვერ წარმოვიდგენ იმას, რომ აზერბაიჯანმა მოახერხოს შვიდივე რაიონის და ყარაბახის, ასე ვთქვათ, დაბრუნება საკუთარ სუვერენიტეტის აღდგენა ამ ტერიტორიაზე. რატო? იმიტომ რომ რუსეთის ინტერესი სამხრეთ კავკასიაში და ზოგადად, ასე ვთქვათ, სამეზობლოში არის რეგიონში დარჩენა. მოდი შევხედოთ, რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ აზერბაიჯანი ახდენს ამ ტერიტორიების, ასე ვთქვათ, დაბრუნებას, განთავისუფლებას, თუ როგორც გინდათ ისე დავარქოთ, მე ხა ფრაზეოლოგიაში ვერ პოლიტიკურ შემადგენელ წავდებ. ანუ სომხეთის დამარცხების და ასე ვთქვათ დამცირების ფონზე, განადგურების ფონზე პირველი საშინელი იმიჯური პრობლემა რუსეთის, ხო? ანუ რა გამოდის? შენი მოკავშირეს, შენ მოკავშირეს, შენ ვერიცა. Ну, амас ეკნება სრულიად катастроფული შედეგები რუსეთისთვის, მთლიანად მთელი რეგიონის, კი არა, მთელი პოსტსაბჭოთა სივრცის და არა მხოლოდ მასშტაბით. ეს ამას ეკნება გამოძახილი უკრაინაში, ამას ეკნება გამოძახილი საქართველოში, ამას ეკნება გამოძახილი ჩრდილოეთ კავკასიაში ყველგან. ანუ ესეთ სისუსტეებს არ პარტიობენ მithumetes რუსეთის ტიპის ქვეყნებს. მეორე, ну, თქვათ, რაღაც კალკულაცია, აი რა კალკულაცია შეიძლება კონდეს სომხეთის, ასე ვთქვათ, აი ამ დონეზე მიყვანას. ანუ ამით სომხეთს კარგავს, სად მიდის სომხეთი, ასე ვთქვათ, ტერიტორიები დაკა, ну, ყარაბაღი და იმ შვიდ რაიონი დაკარგული სომხეთი, სად მიდის, სად უნდა წავიდეს? მე დარწმუნებული ვარ, რომ შეიძლება გაგვასწროს ნატოში ინტეგრაციის გზაზე, იმიტომ რომ там ტერიტორიული პრობლემებიც აღარ ექნება, ასე ვთქვათ. საით უნდა გაიხედოს ირანისკენ, თურქეთისკენ, სად უნდა გაიხედოს? არსად მიდის დასავლეთ, ერთადერთი რაც სომხეთს აბავს რუსეთს, თან იგივე ფაშინიანის პირობებში და საკმაოდ ძლიერი არის სომხეთში ანტირუსული განწყობები, უბრალოდ ამ ყარაბახის გამო ვერსად ვერ მიდიან, თორე პოლიტიკური ელიტის და სხვა შორის აი თუნდაც იგივე სამოქალაქო სექტორის დონეზე და ასე შემდეგ სომხეთში ძალიან პროდასავლური პოზიციები არის რიგ შემთხვევებში და გავითვალისწინოთ იგივე დიასპორის საკითხი, რომელიც ძალიან დიდი არის ზუსტად დასავლურ ქვეყნებში, გავითვალისწინოთ ასე ვთქვათ აი ეს ამ ტერიტორიების დაკარგვა და გასაგებია სომხეთი სადაც მიდის. მაგრამ იმავე ფონზე იგივე პოლიტიკის შედეგად
ეს სომხეთის დაკარგვა არნიშნავს აზერბაიჯანის შეძენას რუსეთისთვის, იმიტომ რომ აზერბაიჯანი აქედან გაკვეთილი, ასე ვთქვათ, გაკვეთილი, რომელსაც აზერბაიჯანი გამოიტანს, ეს არის რუსეთის უსტია, თურქეთის დახმარებით მე მოვახერხე ეს, შესაბამისად ეს ალიანსი კიდევ უფრო ძლიერდება და აშკარად იწყება აზერბაიჯანის ასევე დაშორიშორება რუსეთისგან, იმიტომ რომ ამას სისუსტეში უფრო ჩაუთვლის რუსეთს აზერბაიჯანი, ვიდრე ვთქვათ რაღაცა კეთილი ნების ნაბიჯად და რეგიონში შემოდის ასევე თურქეთი, რომელიც ამ ამბავში გამარჯვებულ მხარეს რჩება. ანუ რუსეთი ამ ამბიდან თუ სომხეთი არის ვთქვათ ტერიტორიები დაკარგული სომხეთი, არაფერს არ იღებს. მინუსების მეტი რუსეთისთვის არაფერი არ არის და დღეს ახლა მარტო 90-იან წლებში არ უშვებდა თურქეთს რეგიონში და დღეს როდესაც რუსეთი თურქეთს იგივე პროქსიომებს ეომება სირიაში, ლიბიაში და არამხოლოდ და ზოგადად უკრაინაში აკეთებს იმას, რაც აკეთებს საერთაშორისო საზოგადოება, დასავლეთი აქეთ მხარეს საერთოდ არ ეხედება, ამერიკის შეერთებული შტატები თავისი ამბებით არის გართული, ამ ფონზე არ ამგონია რა რუსეთმა რაღაც ნაბიჯამ, ანუ წითელი ხაზები რუსეთის ჩემი აზრით ცხადი არის, ეს წითელი ხაზი არის ა თურქეთის პირდა უფრო მეტი ჩართვა კონფლიქტში, ეგრევე გამოიწვევს რუსეთის გააქტიურებას ამ მიმართულებით, არ დააჩაგვრინებენ სომხეთს ამ თვალსაზრისით და მეორე ა ჩემს არ ყოცანკა და მეორე წითელი ხაზი არ მე დარწმუნე მე ამ შემთხვევაში თორნიკევრაც თქვა იგივე მინდოდა მეთქვა, მე მგონია რომ თუ საშუალება მიეცა, იმიტომ რომ ორი სამი რაიონი არის ის მაქსიმუმი, რომელიც შეიძლება აზერბაიჯანულმა მხარემ ახლა გააკეთოს, თუ რაღაცა სასწაული არ მოხდა. ახლა სამხედრო ექსპერტი მე არავარ, მაგრამ ნუ ვადევნებ ეს სამი კვირა თვალს და რამოდენიმე ფაქტორია. დღეს ახლა რამდენიც არ უნდა იძახონ სომხებმა, რომ თურქეთი ომობს სომხეთის უკაცრავად აზერბაიჯანის მხარეს. ესე აზერბაიჯანელებმა შეიძლება თქვა, რომ რუსეთი ომობს სომხეთის მხარეს, იმიტომ რომ ბაზა არის, იარაღი არის, ინსტრუქტორებიც შეიძლება ყავდეთ და ასე შემდეგ. ანუ დღესდღეობით ეს ორი მოთამაშე არის პრინციპში ერთმანეთ პოლიტიკური მხარდაჭერა, იარაღის გაყიდვა, მაგრამ ომობს ორი მხარე, სომხური და აზერბაიჯანული. მიუხედავად იმისა, რომ ეს დრონები და ეს ყველაფერი ძალიან ეფექტურად გამოიყურება, ხო, რო შევხედოთ, სამი კვირა არის მიდი საომარი მოქმედებები და აზერბაიჯანული ოფიციალური ინფორმაციით, რაც სავარაუდოდ ცოტა გადამეტებული არის, 40 დასახლებული პუნქტის გათავისუფლება. დღეს უკვე 61, რა ვიცი, გუშინოსმენი 40 შეიძლება, არ ვიცი, მაგრამ ეს სამ კვირაში ეს არ არის რაღაც, ანუ ეს სერიოზული შედეგია პოლიტიკური თვალსაზრისით, მაგრამ ეს ასევე აჩვენებს, რომ სისი არ არის, რომ ვთქვათ, ერთ-ერთზე დარჩენილი სომხეთ-აზერბაიჯანი ნიშნავს აზერბაიჯანის, ასე ვთქვათ, რაღაც ბლიცკრიკულ გამარჯვებას. რაც უფრო სიღრმეში შევა აზერბაიჯანული მხარე, მით უფრო გართულდება, იმიტომ რომ ძალიან კარგად არის ახლა სომხური მხარე მომზადებული წლების განმავლობაში. საბრძოლო სულისკვეთება მართლა მაღალია და მე მგონი რომ იქ დაწყდებიან და ბოლომდე იომებენ, ეს განცდამ რჩება ჯერჯერობით. ამიტომ რაღაც თან ეს შევხედოთ, ხო, ეს ხო არ არის რაღაცა 200 მილიონი და 150 მილიონიანი ქვეყნები, 10 მილიონი, 3 მილიონი უპირისპირდება ერთმანეთს. ეს 10 მილიონი, ასე ვთქვათ, შეტევაზე არის, რაც ართულებს, შეტევაზე ჯარს ბევრად უფრო დიდი რესურსები ჭირდება. ამიტომ მე თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ ამ ძალების პირდაპირ ჩართვის გარეშეც სადღაც მაქსიმუმ 2-3 კვირაში შეიძლება ვწდებოდე ახლა თან კამერაც იწეს მამ იყოს რაღაც პერიოდში მხარეები უბრალოდ დაიღლებიან რა, ამათ არ აქვს იმხელა რესურსი რომ წლობით იომონ. ყოველ შემთხვევაში ინტენსიობის ის ხარისხი, საომარი მოქმედებების ხარისხი, რომელიც დღეს არის, ამ ინტენსიობით არ ამგონია რომ ასე ვთქვათ მოხერხდეს ომის გაგრძელება. ამიტომ ჩემი პროგნოზით რაღაც 2-3 რაიონზე შეიძლება იყოს საუბარი, რაც სრულიად საკმარისი იქნება ალიევისთვის, რომ თქვას, რომ აი ამხელა წარმატებას მივახციეთ. საკმარისი იქნება, თქვათ, იგივე თურქეთისთვის ამ ეტაპზე,
რუსეთი ამით არაფერს არ დაკარგავს ერთის მხრივ აზერბაიჯანულ მხარეს აჩვენებს რომ აგერ თუ შენ არ მიდიხარ ნატოსკენ რაღაცებს არ იძახი მაინც და მაინც ანუ პროდასავლურ statement-ებს შეიძლება მომავალში კიდე რაღაცა პროგრესი მიაღწიო ყარაბაღის მიმართულებით ოღონდ მოდი ჯერჯერობით ამ წარმატებით ასე ვთქვათ ამ წარმატებას დასჯერდი და კი დაჩაგრული არის სომხური მხარე იქნება ამ პროცესში ფაშინიან თუმცა მე თორნიკეს და იგივე ბექას შეხედულებას აქ არ ვიზიარებ მე ჩემი აზრით ფაშინიანის პოზიციები შეიძლება კიდე უფრო გამყარდეს ომის შეიძლება გარკვეული წაგებების ფონზე მაგრამ საკმაოდ ასე ვთქვათ ეს პატრიოტული სული ამ ეტაპზე საკმაოდ ძლიერად არის და ფაშინიანისადმი კრიტიკა მე მაინც და მაინც არ შემხვედრია იგივე სომხურ მედიაში და მიუხედავად იმისა რომ წაგებული იქნება სომხური მხარე ამ პროცესში ჩემი აზრით ასე ვთქვათ რუსეთის მიზანი მიღწეული იქნება იმ თვალსაზრისით რომ სომხეთის უფრო გაღიზიანებასთან ერთად კიდე უფრო კარგად დაინახავს რამდენად მოწყვლად მდგომარეობაშია და პრინციპში ერთადერთი გარანტორი მისი ისევ რუსეთია ვიდრე ვინმე სხვა მტრული თურქეთი მტრული აზერბაიჯანი და მეტნაკლებად უნარო ანტა დასავლეთი ამიტომ მე მგონია რომ ჩვენ მომავალი წლების განმავლობაში ვიხილავთ დაახლოებით იგივე ტიპის სცენარს, ოდესაც აზერბაიჯანი უდმივად შეიძლება რაღაც რამოდენიმე წლის ინტერვალებით ეცდება მცირე ვთქვათ ტერიტორიების განთავისუფლებას. სამწუხაროდ მე უფრო ესე ვხედავ ვიდრე ისე რომ რაღაცეები იდეალური სცენარი იქნებოდა რა თქმა უნდა რომ ორი ლიდერი ან სამი რა ვიცი ვინც არის ხდებიან და საუბრობენ აი მადრიდის პრინციპებზე, როდესაც იყო მადრიდის პრინციპები იდეალური იყო, უბრალოდ მთავარი რაღაცა ვერ გადაწყვეტეს, ყარაბაღი ვისია. თორედ დღესაც, როდესაც სომხებს უსმენ, იგივე რაღაცას ამბობენ, რომ აი ჩანს სიტყვებში, რომ წაიღონ 7 რაიონი, მაგრამ ყარაბაღის დამოუკიდებლობა უცნაურია. ეს იგრძნობა რამოდენიმე აი ბევრ გამოცვლაში ეს იგრძნობა. ხა? იქ კოვიდობზეა თან ლაპარაკი. ხო. ხოდა, ანუ საბოლოო ჯამში ის არის, რა ქვია, იდეალური ფორმის არის კონცეფცია, მაგრამ თავარზე ვერ თანხდებიან. ამიტომ თუ ჩემი აზრით ახლა ამ ომს სამწუხაროდ უახლოეს მომავალში არანაირი დასასრული არ უწერია. და ალბათ ბოლოსში ჩვენ რა ამ ამბიდან ერთი რომ ნამდვილად ნეიტრალიტეტი და მეორე მე მგონი აი ეს რაც ხდება ჩვენ თავს ზოგადად რო ამდენი წელია გაჭედილი ვართ ამ პროცესში ერთის მხრივ შეიძლება ჩემი აზრით უბრალოდ აქ უფრო wishful thinking-ი არის ჩემი რომ აი ეს მშვიდობა რომელსაც აშკარად ნეგატიური სახე აქვს ჩვენ ახლა იმიტომ არ ვომობთ რომ ვერ ვომობთ მე არ ვარ დარწმუნებული რომ იქ რო რუსეთი არ იყოს არ ვიომებდით. არ ვარ რა დარწმუნებული გულწრფელები თუ ვიქნებით და ჩემი ასე ვთქვათ wishful thinking-ის ნაწილია რომ აი ეს იზოლებითი მშვიდობა რომელშიც ჩვენ მშვიდობა გასაგებია იქ ვიღაცას იტაცებენ რაღაც მაგრამ შევხედოთ ისე ფართოდ ხო კონტექსტს ახლა რა ხდება აზერბაიჯანში და სომხეთში და უკრაინაში და ასე შემდეგ იმ დონის ასე ვთქვათ ყანჯვა მოსა. ხო მანამდე რთული ფიქრება იყო მომამდე ყარაბაღის მართულებით. ხო, სულ, ხო, სულ სხვა დინამიკა იყო, ხო? ეხლა ჩვენთან იქ რაღაცა რამოდენიმე ჰექტარი იქ რაღაცა მიიზომეს, ის გასაგებია, მტკივნეულია ძალიან, მაგრამ კონფლიქტით გამოწეული ადამიანთა მოსახლეობის ტანჯვა, რომელიც არის იგივე უკრაინაში, ყარაბაღში და ჩვენთან არის შეუდარებელი. მოდი, ამაზე შევთანხმდეთ რა, ჩვენ რაღაც თითებზე შეგვიძლია რამოდენიმე ადამიანი ჩამოთვალოთ, რომელიც თქვა ძალადობრივად მოკლეს ამ ბოლო პერიოდში, მაგრამ სხვადასხვა მასშტაბებია. ხო და იმის თქვა მინდა რომ აი ეს ნეგატიური მშვიდობა იმედია დროთა განმავლობაში თვისობრივად ჩვენთან აქ ქართველებში პოლიტიკურად ქართველებს გულისხმობ ამ შემთხვევაში ეთნიკურობას არ გულისხმობ, ანუ საქართველოს თბილისში მოხდება იმის გააზრება რომ ამ კონფლიქტებს არ აქვს რა სხვა ანუ გადაწყვეტა არ არის ამ სამხედრო გადაწყვეტა ამ კონფლიქტების ვერ მოხდება და რაღაცეებზე უკვე სერიოზულად დავიწყებთ იგივე განსაკუთრებული პერსპექტივას მაინც უფრო აფხაზების მიმართულებით ხედავ, რაღაცეებზე საუბარს, მართლა საუბარს და არა რაღაც ლოზუნგებს დები და ძმები და ასე შემდეგ, ანუ მართლა საუბარს ეკონომიკაზე და ასე შემდეგ. ამას სჭირდება გაბედული ისეთი
ხელისუფლება, რომელსაც ასევე აქვს ხედვა ამ მიმართულებით და არ ფიქრობს, რომ ამ მიმართულებით არაფრის გაკეთება არ შეიძლება და მუდმივად ეშინია იქ რაღაც ოპოზიციური რომელიღაცა პარტიის, ან ვიღაცის, რომ ეს ღალატში არ ჩაგვითვარონ, ის იმ. ანუ მოძრაობა არის საჭირო. ჩემი აზრით, კარგავთ დროს, ახლა ცოტა ავწვით ემას, ჩვენ პრობლემებზე გადმოვედი, მაგრამ თუ ეს მოძრაობა არ დაიწყება, არ ვიცი, უახლოეს პერიოდში კიდევ უფრო გაგუჭირდება ჩვენ სრულიად რუსიფიცირებულ აფხაზთან ურთიერთობა, უკვე მოდის სხვათაობა. აი ეს ახლა ბოლო პლიადა არის პოლიტიკოსების, ანქვაბის და ვისთანაც ჩემი აზრით კიდე რაღაცეები არის, მერე უფრო გართულდება. ოსეთზე კიდე ცალკე ამბავი არის. ამიტომ აქედან გაკვეთილი ჩვენი უნდა იყოს ის, რომ ერთი ნამდვილად არა ომს და არა იმიტომ რომ რუსეთია და ბ რაღაცა უნდა ვაკეთოთ იმიტომ რომ დრო ჩვენზე არ მუშაობს ჩემი აზრით. აქ გადავასწრო კიდე რაღაცეები. ძალიან დიდი